მოკლელობა კახეთში შემთხვევა საგარეჯოს მუნიციპალიტეტის სოფელ თულარში მოხდა. გავრცელებული ინფორმაციით მამაკაცმა ყოფილი ცოლი დაჭრა, მისი მეუღლე კი ცეცხლსასროლი იარაღიდან რამდენიმე გასროლით მოკლა. დაჭრილი საგარეჯოს ჯო ჰოსპიტალის კლინიკაში გადაიყვანეს, სადაც გადაუდებელი ქირურგიული ოპერაცია ჩაუტარდა. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმეა, რა გახდა დაპირისპირების მიზეზი, ნათესავებს ამ თემაზე საუბარი უჭირთ. შემთხვევის ადგილზე ექსპერტ კრიმინალისტები გვიაღამემდე მუშაობდნენ. Მომხდარზე დაწყებულია გამოძიება. Ოჯახში მოხდაოდა, არ ვიცი ჯერ, არც მშვენ რომ სახლამდე მივიდა პოლიცია ხარის. ეს ხალი გადაყვანილია, ხო? სავარაუდოდ. არ ვიცი, მართლა არ ვიცი. ალბათ ეს როლა. იარაღიდან ხო ცეცხლსასროლი. მოკვდა, ტანთან მოკლავდა, ეს როლა რომ მოკვდა. ახალგაზრდა ქალბატონი 35 წლის შემოყვანილი იქნა კლინიკაში სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადის მიერ. აღინიშნებოდა სხეულზე მრავლობითი ჭრილობები. ყველაზე დიდი ზომის მარჯვენა ბარზაყის მიდამოში ღია მოტეხილობასთან ერთად პაციენტი შესაბამისი მომზადების შემდგომ გადაყვანილი იქნა საოპერაციო ბლოკში. ზოგადი მდგომარეობა მძიმეა. შესაბამისად ყველაფერს ვაკეთებ იმისთვის, რომ ყველაფერი დასრულდეს კარგად.